რუთის ამბავი. ძველი აღთქმის რუთის წიგნის მიხედვით. ლექსად გამრითმელი სურვილი იყო ღვთისმსიტყვის სიყვარული მსმენელისთვის ამ ფორმითაც დაემოწმებინა. არამც და არამც ეს მოკლე პოემა არ უნდა იყოს ორიგინალის ქართული პროზაული თარგმანის ჩასანაცვლებლად. ღმერთი ქრისტიანებს ბიბლიის ფურცლებიდან გვესაუბრება, ხოლო ეს ლექსად მოწოდებული ამბავი კი მხოლოდ გულში მოჯარბებულის გაზიარებაა. ვინც კვლავ აღგვეძრას ძლიერი წყურვილის განცდა, რომ ბიბლიას მივაკითხოთ და პარალელებითა და წინასახეებით ცოცხალ ღვთივსულიერ სიტყვას ისევ დავეწაფოთ სულის განსაახლებლად. იყო კაცი იუდადან ბეთლემიდან ეფრათელი. ის წავიდა საცხოვრებლად, ქვია მოაბისა ველი. ელიმელექის სახელად ნაყომია მისი ცოლი. ორი შვილიც თან იახლა, მახლონი და ქილიონი. თვისი ქვეყნიდან წავიდა, რადგან იყო იქ შიმშილი. თუმცა გაქცევამ ვერ უშველა, სხვაგან ჰპოვა მან სიკვდილი. წარმართების ქვეყანაში დააობლა ორი შვილი, ცოლსაცრემლი დაადინა და გაუგრთო ღამით ძილი. წამოიზარდნენ შვილები, მიავლმოავლეს თვალები და მოიყვანეს ცოლებად მათ მოაბელი ქალები. ერთ სახელად ყორფა ერქვა, მეორისა იყო რუთი. იმ ქვეყანად ბინადრობდნენ 10 წელი არა 5. ნაყომს რა დღე გაუთენდა, ღმერთო მეტავ რად მაცოცხლებ, ტანჯვით ნაზარდი შვილები ორივენი დაეხოცნენ. იმ შორეულ ქვეყანაში მარტო დარჩა ქვრივი ქალი, იქით იყო საპატრონო მოაბელი ორი რძალი. ამბავი ესმა ნაყომის სასიხარულო თავისა, იუდას პური ქონია, რად ვიტანჯები აქ სხვისას, წავალ ბეთლემსა ვიცხოვრებ, აქ სიკეთეს აღარ ველი, დავიტანჯი ამ ქვეყანას, რადგან მომწვდა უფლის ხელი. დაემშვიდობა თავის რძლებს ვერ გამოტოვა ვერც ერთი, რაც მე წყალობა მიყავით, აწ დაგიფარავთ თქვენს ღმერთი. უფალს მშვიდობა მოეცეს თქვენთვის ახალი ქმრის სახლში. მე კი რად უნდა გამომყვეთ, გამოგადგებით ვის რაში. ატირდნენ წაგვიყვანეო, შეგვისრულეო ეს თხოვნა, მაგრამ სულ ცოტა ხნის მერე მას ყორფა გამოეთხოვა. რუთი კი მკერდზე მიეკრო, სად წახვალე სულ ერთია, შენ ვისაც უფლად მიიჩნევ, იგი ჩემთვისაც ღმერთია. მე ნაყომი აღარ მქვია, დამიძახეთ ახლა მარა, რადგან უცხო ქვეყანაში მე უფალმა გამამწარა. ახლა ბეთლემს ჩამოვედი, დავიწყნარო სული ვინძლო. ეს ამბავი როცა მოხდა, მაშინ იყო ქერის მკისდრო. ნაყომის ყავდა მოკეთე, ამ ამბავს უნდა გამხელა. ნათესავია ქმრის მხრიდან, ბოყაზი ქვია სახელად. ბოყაზის ყანა ქონია და თანაც ნახეთ რამხელა. მომკელნიც ბევრი ყოლია, რომ დაზდგმიან მას მხევლად. რუთი მის ყანას მიადგა, დროვიდის არ დაიყოვნის. ქერს იმის ნამკალში აკრებს, ვის თვალშიც ის მადლს იპოვნის. აი ბოყაზიც გამოჩნდა, უთხრა, უფალმა გაკურთხოთ. მის თვალს რუთიც არ გამორჩა, თქვა, ვისა ვხედავ აქ უცხოდ? მაშინ მიიგო მსახურმა, ვინც თავზე ედგა მომკელებს. ქალი ნაყომის რძალია, ვარ უთხრა მოაბის ველებს. მომკელთა კვალზე დაგყვება, მორცხვი არისერიდება, დილიდანვე აქ ტრიალებს უქმატყოფნასერიდება. ბოყაზმა უთხრა, აქ დარჩი და ჩემი კვლები გალიე, თუ მოგშივდება, აქ ჭამე და წყალიც ჩემი დალიე. ყველა ვიცი, რაც სიკეთე გააკეთე ქმრისა სახლში, შენი სახლი მეატოვე და მოხვედი უცხო ხალხში. რუთი მიწამდე დაემხო, რა მადლი ვპოვე შენს თვალში, უფალმა გადაგიხადოს და არ დამტოვოს შენს ვალში. ამ ხარეს ვკრიფე თავთავი, ხვალ ალბათ იქით გადავალ, რაც შენს სიკეთე მიყავი, მე ამის ღირსი არა ვარ. საღამომდე კრებდა რუთი, არ გასულა სხვის ყანაში. დედამთილსაც გამოუტყდა, ვისთან იყო ის ამაში. სანამ ქერის მკადამთავდა, იქ ცხოვრობდნენ ორივე ერთად. მიხვდა ნაყომი, რომ იყო ეს ამბავი უფლის ხელთან. დაუთხრა რუთის ნაყომი, მისმინე ჩემო ასულო, როგორ ეწიო სიკეთეს, ამაზე ფიქრში ვარ სულო. პირდაპირ ვამბობ, გარიგებ და არ დაგიწყებ იგავებს, ადექი წადი ბოყასთან კავოზე ქერსანიავებს. ლამაზად იცვი იბანე, ზეთი მოიცხი თავსაო, იცოდე ისე დამშვენდი, კაც თავბრუ დაეხვასაო. ახლავე წადი დამჯერდი, თუ გინდა მკითხო რო რჩევა. მიდი, მაგრამ არ გამოჩნდე, სანამ სმაჭამა მორჩება. რომ წამოწვება მიუწეგ, ფერხთით ადგილი მოიცე,
გაეგვიძებს და თვით გეტყვის, შენ როგორ უნდა მოიქცე. მან მოусმინა იჯერა, ასე არ იყო სულგანა. წავიდა ისე მოიქცა, როგორც ნაყომი მუბრძანა. ჭამასვა კარგად ბოყაზმა, გაუხალის და გულიო. წავიდა ზვინთან წამოწვა და მოერია რულიო. რუთიც იქ ახლო მიუწვა, ლოყას ედება ალიო. ბოყაზი შეკრთა, რა ხდება? ფეხებთან უწევს ქალიო. ეს ვინ არის, ვინ მოსულა, ვინ იცოდა ვიყავს სადა? მოვიდა და შემომიწვა, საფარველი გადამხადა. რუთი ვარო, მანაც უთხრა, გიპასუხებ მოվել რათა. მადლი მიყავ მომაფარე შენი სამოსელის გალთა. კურთხეული ყავ უფლისგან, ბოყაზმა უთხრა, ასია, რაც ახლა სიკეთე პირველზე უკეთესია. სხვას რომ არ გახებ, ან კიდევ აღმა-დაღმა არ დადიხარ, აქამდეც იყო ცნობილი, რომ ღირსეული ქალი ხარ. ახლა დილამდე იწექი, აქ გაათიე ღამეო. დილით კი სახლში გაიქეც, არ ვინ გაიგოს რამეო. დედამთილს ქერი წაუღე, ნუ მიხვალ შინცარიელი. არ უძინია ეს ღამე, გასთენებია შენგელის. ახლა კარგი საქმე ქენი, ჩანხარ ღმერთის მოესავი. მაგრამ იცი რომ ჩემს გარდა შენ გყავს ერთი ნათესავი? თუ ისურვა შენი თავი, მას ეკუთვნი უფალს ვფიცა. თუ არა, მე გამოგიხსნი, იცოდე ჩემს სიტყვას ვიცა. ღამე რამალე გასულა, უკვე ნათელიც ჩამოხდა. ქალი სახლს დაბრუნებულა, დედამთილს უთხრა რა მოხდა. ნაყომი თქვა, მოვიცადოთ, ღმერთი გახსნის დაფარულებს. ეგ კაცი არ მოისვენებს, დღესვე საქმეს გაასრულებს. დილით წავიდა ბოყაზი და კარიბჭესთან ჩამოჯდა. ცოტა ელოდა თუ ბევრი, ეს ნათესავიც გამოჩნდა. უხუცესნიც მოიყვანა ქალაქიდან 10 კაცი. საქმე კარგად გაერჩიათ, არ ყოფილიყო კამათი. ნათესავმა უარი თქვა, რა მითხარით მე ესაო? ამით მე ვერ ვაზარალებ დღეს ჩემს სამკვიდრებელსაო. ბოყაზმა თქვა, თუ არ გინდა, მაშინ მე ვიქმამ საქმესო. რომ პატივი აღუდგინო, მე გარდაცვლილი სახელსო. სადასტურებლად იმისა, რომ გადაწყვიტეს სათქმელი, იმ ნათესავმა გაიძრო და მისცა მას ფეხსაცმელი. ისრაელს წესი ყოფილა საქმე ეხება ზემორეს, გამოხსნაზე და გაცვლაზე ერთი არის თუ მეორე. უხუცესებმა აკურთხეს, ჩვენ დაგილოცავთ ქალსაო, როგორც ლია და რახელი აგიშენებდეს სახლსაო. როგორც ფერეცის სახლია, უშვია ვინც თამარსაო, იმავ თესლიდან, რომელიც ჩვენთვის ყავს დღეს უფალსაო. ბოყაზმა შინ წაიყვანა, ქალი გახდა მისი ცოლი, დაწვა მასთან სიყვარულით, გაიზიარა საწოლი. დროის მერე სიხარულად ღმერთმა მისცა რუთის ვაჟი. იზრდებოდა შვილი თანაც, ჯამრთელია როგორც კაჟი. დედაკაცებმა მაშინ თქვეს, მართლაც ქონია ხომ ბედი, შეეძინაო ნაყომის და მათ დაარქვეს ყობედი. ღმერთი აკურთხეს, ადიდეს, დალოცეს მისი სახელი. მართლაც რომ ნახეთ, რა კარგად გამოჩნდა უფლის სახელი. ყობედს იესე ეყოლა, იესემ კი შვა დავითი. დავითის შთამომავლობა თუ კიდევ ვინმე მარიცით, მისგან ის იოსებია, ღვთისწერილებმა მითხრესო, ქალწული მარიამისგან რომ შეეძინა იესო.